გარდაიცვალა. ერთი კი ამ დრომდე საავადმყოფოში და მისი მდგომარეობა მძიმეა. დამამთიელის მუსიკის გარშემო კომპოზიტორ იაკობ ბობოხიძის ოჯახი ლუცახარშ კომპანიამ მთელს საავტორო უფლებების დარღვევაში ადანაშაულებს. კომპოზიტორის შვილის ია ბობოხიძის განცხადებით რეკლამაში გამოყენებული მონადირი სიმღერა იაკობ ბობოხიძეს ეკუთვნის. ის 25 წლის წინ დაიწერა და პირველად გოდერძი ჩოხელის ფილმში 60-ის გრიტებში გაჟღერდა. ახლა კი კომპანიის სარეკლამო რგოლში მუსიკა მათი ნებართვის გარეშე გამოიყენეს. მთელი სარეკლამო რგოლი კომპანია TBC TV-ს მიერ არის დამზადებული. კომპანიაში ბობოხიძის ოჯახის ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებენ და აცხადებენ, რომ გამოყენებული მუსიკა ხალხურია. დავას საქართველოს ავტორთა საზოგადოების სპეციალურად შექმნილი კომისია რამდენიმე დღეში განიხილავს. მიმართეთ საავტორო ორგანიზაციას, მიუტანეთ თქვა იმათი შესრულებული, რაც იყო მის სარეკლამო რგოლი, მივიტანეთ ჩვენი ორიგინალური მუსიკა, რომელიც ნოტებიდან არის დაკრული. და ეხლა დაინიშნა კომისია, ახლა საინტერესოა. თუ ეს ჩვენ ერთხელ მართლა მოხდა, რაც ამგონება, რომ მოხდა ის, რომ საკომისიის სამივე წევრი ერთად დაყრდა და ვერ გაიგეს, რომ ნამდვილად ის მუსიკა, მაშინ მეძულებული ვიქნე შევიტანოს არჩელი. ადამიანი იყო მოყვანილი, თვითონ სარეკლამო რგოლს რაღაც დასრულებული თემა საერთოდ არ ადევს, ეს არ არის მუსიკა, ეს არის რაღაც დამოუკიდებელი აკორდები, შეგიძლიათ კიდევ ერთხელ მოусმინოთ და შესაბამისად ვერ ხვდები რა თქმა უნდა, მაგრამ საერთოდ კავშირი რაღაც კომპოზიტორის იმასთან. ჩვენ მოგვიწია შეგვექმნა კომისია, სპეციალური ხუთკაციანი კომისია, პროფესიონალებით დაკომპლექტებული, რომელიც განიხილავს ამ საკითხს და დადებს დასკვნას, ნამდვილად გამოყენებულია თუ არა ეს მუსიკა ამ კლიპში. Ну, ამ დასკვნის მიხედვით ჩვენ უკვე მე მივიღებთ გადაწყვეტილებას კომპენსაციის, ანუ კონკრეტული თანხის გადახდის თავობაზე.